ძალიან დიდ სიხარულს და ძალიან დიდ სევდას მგვრის მეაქაურობა. ხო არი ძალიან როცა გიხარია და მაინც რო გეტირება. აი ესეთი მდგომარეობა. ანანო, მოდი. ეხლა აქ მალე პრემიერა შედგება. პრემიერისთვის სამზადისია, ხა? ემზადები ამ პრემიერისთვის. პატარა რო ვიყავი, დედას და მამას სულ მოუყავდი და მამა ჩემს ისე უყარდა თეატრი, რომ ჩვენ ცხოვრობდით ძველი თეატრის უკან. და უცებ საღამოს მაგალითად, ან ვახშმის დროს, ან რაღაცა ესეთ სიტუაციაში წამოხტებოდა ხოლმე მამა ჩემი, ესე შინაურ ტანსაცმელში იწყოდა, რომ ეხლა იმის მონოლოგია, ახვლედიანის მონოლოგია, ან ჩელთის პირველის რაღაც ეპიზოდია, გავალ ნახავ რა და დავბრუნდები. აი, ხო უცნაური დრამა არის თითქოს, მაგრამ გაიქცეოდა ხოლმე, გადაირბენდა, იმას შეხედავდა, ის რაც მოწონდა და რაც უყვარდა, რაღაც გარკვეულ სპექტაკლში მობრუნდებოდა, გააგრძელებდა ჩაის დალევას. აი ესეთი გარემო იყო. აი ჩემო ძვირფასო, ეს არის ერეკლე მეფის დროინდელი სადროშე, სადაც ჩვენი ჯარი ხედართავართან ერთად იკრიბებოდა. აი ასეთი მშვენება არის. 260 წლის არის ეს ძეგლი. ანანო, აი ეს არის ნადიკვრის შესასვლელი და აი გურამჩეულიშვილის სახლი. სულ აი ამ პარკში ვიყავი. მანამ ნუ ბავშვი ვიყავი და ბაღში არ გავდიოდი. ზოგადად იყო იმ დროინდელი ნადიკვარი. ნუ დაახლოებით ესეთივე იყო. ნუ ეხლა უბრალოდ უფრო მოვლილია, უფრო დახვეწილი გახდა შედარებით, მაგრამ მაშინაც ესეთი ლამაზი და თვილი და კარგი იყო. აი რატო დაწერა ნუნუ დუღაშვილმა ირმემის გადმოსახედო. კახეთო, ჩემო კახეთო. აი ამიტომაც დაწერა. ჩემი ხასიათით, მიუხედავად იმისა, რომ მე არც დედი და არც მამი და არა ვარ კახელი, ეს უფრო ჩემთვის ახლობელია. არ ვიცი, ალბათ აი ამ აქ დაბადებამ და ამ ადამიანებმა, რომლებიც მე ბავშვობაში თავს დამტრიალებდნენ, რაღაცნაირად იმოქმედეს. ეს შემიყვარდა, ეს მომეწონა და ეხლაც ეს მომწონს.